მოგესალმებით, მეგობრებო. დღევანდელი ჩვენი სავარჯიშო კომპლექსი იქნება ძალიან სასიამოვნო, ძალიან მარტივი და ისეთი ნებისმიერი ადამიანი, რომ შეძლებს შესრულებას, გამოგადგებათ როგორც დილით სხეულის გამოსაღვიძებლად, ისე საღამოს იმისთვის, რომ დაამღლელი სამუშაო დღის შემდეგ დაისვენოთ, მოდუნდეთ და დაასვენოთ გადატვირთული სახსრები და კუნთები. მანამდე აქ დაგიტოვებთ ჩემს ინსტაგრამს, რომელიც შეგიძლიათ გამოიწეროთ მეტი საინტერესო ინფორმაციისთვის და ასევე გამოიწეროთ აუცილებლად ჩემი YouTube გვერდი, რომ ნახოთ უამრავი საინტერესო ინფორმაცია და სავარჯიშო კომპლექსი. დავიწყოთ, მოდი. პირველი მოძრაობისთვის ხელები მოიკიდოთ. აი ესე მოხლებს ხედავთ კომფორტულ პოზიციონირებაში ჩვენთვის. ნიკაპი ჩავიტანოთ ქვემოთ. მოვიტანოთ. არაფერს რთულს არ ვასრულებთ. 1 2 3 4 წრიულად თავი 5 6 7 და 8 აქედან დავატრიალოთ წელი. ნახეთ, გაიტანეთ წინ. ახლა პირიქით მეორე მხრიდან. ერთ მხარეს ერთი მოძრაობა. მეორე მხარეს მეორე. ერთი. ორი. სამი. ოთხი. ხუთი. ექვსი. შვიდი და ასეც. რვა. ერთი ფეხი დავტოვოთ წინ. მეორე გადმოვიტანოთ უკან. აი ესე. შემოვატრიალოთ მენჯი და დავაბრუნოთ საწყის პოზიციაში. 1 2 3 ხელები წინ შეგიძლიათ. 4 5 6 7 8 გახსენებთ, ვინც ახალი მოვარჯიშეები ხართ, თუ იატაკზე მაინც და მაინც კომფორტულად ვერ შეხედხართ, მაშინ რაიმე შემაღლება დაიდეთ საჯდომის ქვემოთ, კუბი ან პირსახოცი დახვეული ბალიში და ასე შემდეგ, რომ უფრო მეტად აიწიოს მენჯი და კომფორტულად მოთავსდეს იატაკზე, ხო? შემდეგი მოძრაობისთვის უკვე ხელი გავიტანოთ და ტანით ძლიერად გვერდულად მოვათავსოთ იატაკზე და დავიდეთ გვერდზე. 1 2 3 4 5 6 7 8 და აქედან ნახეთ შემოვბრუნდეთ და დავიდეთ წინ. დავბრუნდეთ საწყისი პოზიცია. ხელი წინ, შევბრუნდეთ ფეხისკენ. ოდნავ წინ გადავიხაროთ. დავბრუნდეთ საწყისი პოზიცია. 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 6 7 და 8 და აქედან ხელები ავიტანოთ ზემოთ და ნახეთ ოდნავ დავატრიალოთ წელი. იმედია ჩანს ოდნავ წელი წავიღოთ წინ. შემდეგ უკან. 1 2 3 და ესეც 4. ჩამოვიტანოთ ხელები.
შევცვალოთ ფეხები, თუ გინდათ შუალედში დაფერთხეთ, თუ განსაკუთრებით დაიჭიმა. მეორე მხარესაც იგივე ზუსტად. 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 ბოლომდე ვაბრუნებთ ზედათან სკვერცე 5 6 7 8 1 8 1 2 3 4 5 6 7 და 8 ვისწოროთ, იმედია ძალიან არ ხრაშუნობს ჩემი მიკროფონი. ჯერჯერობით ვერ მოახერხე რომ შემეცვალო, უფრო სწორად გზაშია და არაფრით არ ჩამოვიდა. და იმედია რომ ცოტა ხანი გაგვიძლებს და ძალიან სუთხმებს არ გამოსცემს. შევბრუნდეთ გვერდზე, ჩავიდეთ ქვემოთ, ამოვიდეთ, გავსწორდეთ. 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 6 7 და 8. ავიტანოთ ხელებს ზემოთ და როგორც წეღან დავატრიალეთ, ისე პატარა ბრუნები გავაკეთოთ. წელით კვეთრად არ მოიქნიოთ. სუბუქად 2 3 და 4. შემოვიდანოთ ფეხები, დავასვენოთ ორივე ხელი იატაკზე, გადავდივართ ერთ მხარეს, წორდებით 1 2 დაკვირდით რომ ხელი იყოს ზუსტად ესე გასწრივ ნეკნების მკერდის კლავის, ხო? 4 5 6 7 და რა მეორე მხარეს 1 2 3 4 5 6 7 და 8. მოდი. ნელ-ნელა მოვთავსდეთ იატაკზე. გადავიდეთ უკან, სწორი წელით და ნელა მოვათავსოთ ზურგი იატაკზე. აი ესე. აქედან ერთი ფეხი დავიდ, შემოვიდოთ მეორეზე. ხელები მუცელზე და ცდილობთ რომ მუხლით, რომელიც შემოდებულია ფეხზე, მუხლი ჩავიტანოთ იატაკამდე. არ არის აუცილებელი რომ შეახოთ, სადამდეც კომფორტულად იქნებით ამოვიტანოთ. 1 შეგიძლიათ იატაკზე მოათავსოთ ხელი. 3 4 5 6 7 და 8. მოკეცოთ ფეხი, ბარძაყის უკანა კუნთთან დავიჭიროთ. აი ესე. უნდა იგრძნოთ რომ კარგად იჭიმება აი ამ ადგილას
გვერდზეც მოკეცილი ფეხის გავშალოთ ზემოთ ფეხი 1 2 3 4 5 6 7 და 8 შემოკეცოთ ორივე ფეხი ორივეს დავაწყეთ თანაბრად არა ძალიან მკვეთრად ხო უბოქათ და პატარა წრეები შევასრულოთ მოხლებით 3 4 მეორე მხრიდან 1 2 3 და 4 მოუკეცოთ ახლა მეორე ფეხი აი ესე და გადავიტანოთ მუხლი ქვემოთ 1 აბრუნებთ საწყის პოზიციაში. ბუნებრივია რომ როცა მუხლი ჩადის ქვემოთ იატაკისკენ წელი შორდება ხალიჩას. ეს არის მენჯებისთვის ძალიან კარგი ვარჯიში, გამოადგებათ მათ ვინც ორსულად არის ან ცოტა ხნის წინ იმშობიარა ან ზოგადად ნებისმიერ ქალს და სხვადასხვა კაცსაც, იმიტომ რომ თანაბრად მნიშვნელოვანია მენჯის ჯანმრთელობა როგორც ქალისთვის, ისე კაცისთვის. ერთხელაც გამოვიტანოთ ზემოთ და ბარძაყის უკან მოვიკიდოთ ხელი. 1 2 3 4 5 6 7 და 8 გავჭიმოთ ზემოთ 2 3 4 5 6 7 და 8 მოვკეცოთ გავათავისუფლოთ ფეხი ოდნავ კიდევ დავაწყეთ და ნეულ მოდი შემობრუნდეთ გვერდულად. აი ესე ხელი შეგიძლიათ თავს უკან მოათავსოთ და მეორე ხელი გადადის გვერდზე იკეცება. მოდი აქეთ ხარეს გაჩვენებთ რომ მარტივად აღგიქვათ. შემობრუნდებით ცოტა ხანი გვერდულად, მეორე ხელი თავს უკან და ხელი გადმოდის გვერდზე. ქმნის 90 გრადუსიან კუთხეს და ფრუნდება. მაგრამ მოიხსნათ ცოტა ხანი მიკროფონი ეს დავდებ. ანუ ხელში დავიჭერ, მოდი. 1 ორი დააკვირდით მოძრაობას, დააკვირდით წელს. 3 დააკვირდით ხელს, როგორ იკეცება. 4 და დაატოვეთ ცოტა ხანი ხელი. 5 6 7 და 8 ჯერ დააბრუნეთ ხელი საწყის პოზიციაში, შემდეგ შევცვალოთ უკვე ხარ. აი ესე მუხლები წინ, ხელიც წინ. ნუ ეს ხელი მეორე თავს ქვემოთ ჯობია, მე მიკროფონს დავიჭერ. 1 დავაბრუნოთ ხელი. 2 3 და 4 დატოვეთ ხელი უკან 90 გრადუსიან კუთხეში. 5 6 7 და 8 დავაბრუნოთ ხელი. 1 ხელი თავს ქვემოთ და აქედან ფეხი რომელიც ზემოთაა მოთავსებული მივიტანოთ მუხლი მუხლთან, ფეხის წვერი ფეხის წვერთან. 1 2 3 4
ხუთი ექვსი შვიდი და რვა. შევცვალოთ მხარე. მეორე მხარესაც. მოვიტანოთ მენჯი. მუხლი მუხლთან. ფეხის წვერი ფეხის წვერთან. ერთი. ორი. სამი. ოთხი. ხუთი. ექვსი. შვიდი და რვა. ამოვიდით ფრთხილად. აი ესე. და აქედან ბოლო მოძრაობისთვის თავს უკან დავიჭიროთ ხელი. შემოვკეცოთ ხრები. არ არის აუცილებელი სულ ვიმეორებ, რომ მიდაყვები, მაინც და მაინც შეატყუპოთ ერთმანეთს, ახლოს იყოს ესე მოთავსებული. გადაშალეთ. ერთი. ორი. სამი. თავი დაკვირდით, მიაყოლეთ მოძრაობას, თან სუნთქავთ. ხუთი. ექვსი. შვიდი და რვა. დატოვეთ ხელები ზემოთ. გადაშლილი მკერდი წინ იყურება, მხრები გადაშლილი გვაქვს, თავი ზემოთ, ნიკაპი წამოწეული. ერთი. ორი. სამი. ოთხი. ხუთი. ექვსი. შვიდი და რვა. ჩამოუშვათ ხილოთ ხელები და ხრმად ჩავისუნთქოთ ცხვირით. ამოვისუნთქოთ პირით. ეს იყო დღევანდელი ჩვენი სავარჯიშო კომპლექსი. იმედი მაქვს, რომ მარტივი იყო ყველაფერი თქვენთვის, მარტივად გასაგები, სასიამოვნო, რაც მთავარია. ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვარჯიშზე. დაველოდები კომენტარებში თქვენს ვარჯიშის სურვილებს, როგორი ტიპის ვარჯიში ჩავწეროთ შემდეგი და გამიხარდება თუ გამოიწერთ ჩემს გვერდს. დროებით.